არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის ლიდერი ნანა კაკაბაძე სამხრეთ კავკასიის უფლებათა დაცვის ცენტრს შეუერთდა. ცენტრში უკვე გაერთიანდნენ სომხეთის და აზერბაიჯანის უფლებათა დამცველები. ნანა კაკაბაძის განცხადებით აღნიშნული გაერთიანების მიზანს სამხრეთ კავკასიაში ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში მდგომარეობის შესწავლა და შეფასება წარმოადგენს. ქართული მხარისთვის პრიორიტეტი პატიმართა უფლებების დაცვა იქნება. 100-დან 140-ის ფარგლებში არიან პოლიტპატიმრები, თუმცა თქვენ იცით ჩემზე უკეთესად დღეს რა მდგომარეობაა საქართველოში და ყოველდღიურად როგორ იზრდება მათი რიცხვი, ამიტომ ჩვენ კონკრეტულ რიცხვზე არ შევჩერდებით. მომხსენებელი, როდესაც ჩამოვა საქართველოში და მე იმედი მაქვს, რომ ჩამოვა საქართველოში, მას ჩვენ მივცემთ საშუალებას, შეისწავლოთ ის გარემო, რომელიც ქვეყანაში არის და აქედან გამომდინარე უკვე მას არ გაუჭირდება იმ პოლიტიკური რეპრესიების დანახვა, რომელიც ამ ქვეყანაში არის.